საპარლამენტო და იმის არჩევნები საპრეზიდენტო ერთად გაკეთება. იქნება ყველაზე უკეთესი გამოსავალი. ზედაიში საპარლამენტო არჩევნები საპრეზიდენტო სტუდია. მაგრამ მან რაღაც ფორმულს ვთქვას, რომ ემზათავარ გამიხსნა თუ ხალხს მოიწვის ესე ეხლა მიჭა პოლიტიკურად ნაღდათი ფიქრია და სხვა. მაგას იტყვის გეგაცო. როგორ იყო თემელი საქმეში? 350,000 ლარი ჩაყარეს. წინა არჩევნებზე შეძლო ჩაგიყარეს იმ ვაკეში ეხმები ხალხი ბიულეტერები მე არ დავრიშტინე თორემ